დღევანდელ გადაცემას ფონად გასდევს ვაქცინაცია, ამიტომ ვიფიქრე, რომ საინტერესო იქნებოდა თქვენთვის ისტორიის გადახედვა, აი როგორები იყვნენ ვაქცინაციის მოწინააღმდეგეები საუკუნეების განმავლობაში. ვაქცინაციას ყოველთვის ყავდა სკეპტიკოსები, ძალიან მხურვალე მოწინააღმდეგეები და ახლა ვნახავთ, როგორ ცდილობდნენ ისინი, რომ შემოეკრიბათ თანამოაზრეები გასულ საუკუნეებში. ინტერნეტ ჟურნალმა Fun-Time-მა შემოგთავაზა ძალიან საინტერესო საარქივო მასალა პოსტერების და სხვადასხვა სააგიტაციო ფურცლების სახით და დავიწყოთ ახლა. 1835 წელს, როგორც კი ლონდონში მიიღეს კანონი, რომლის თანახმად 3 თვემდე ბავშვების ყვავილზე აცრა გახდა სავალდებულო, მაშინვე შეიქმნა ლიგა ვაქცინაციის წინააღმდეგ. აი ხა თქვენ დაინახავთ პოსტერს, სადაც ვაქცინაცია გველის სახით არის წარმოდგენილი და იქვე არის ჩონჩხი, რომელიც რა თქმა უნდა სიკვდილს განასახიერებს და შეშინებული დედა მკერდზე აკრული ჩვილით. ამ კანონის დაუმორჩილებლობა, რომელიც 1835 წელს მიიღეს, ისჯებოდა ჯარიმით ან პატიმრობით. ამიტომ პოსტერებზე პოლიციელებიც ხშირად ჩანან, აი მაგალითად როგორც აი ამ ფოტოზე ხედავთ პოლიციელს, რომელიც დედას შეახსენებს შვილის აცრის შესახებ, იქვე კი რაღა თქმა უნდა დგას ჩონჩხი როგორც სიკვდილის საფრთხე. პოლიციელი ფიგურირებს შემდეგ ფოტოზეც. რიტორიკა მუდმივად ასეთი იყო, ან უარი ვაქცინაციაზე, ან ბავშვის გაწირვა. ვაქცინაციის წინააღმდეგ მოძრაობა იყო საკმაოდ მასშტაბური სხვათა შორის და არა მხოლოდ დიდ ბრიტანეთში, არამედ ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადასა და ბრაზილიაშიც ძალიან ბევრი მხარდამჭერი ჰყავდა. აი ამ მოძრაობის მთავარი მიზანი იყო ადამიანების დარწმუნება, რომ ექიმებს ანაღლებოდათ მხოლოდ და მხოლოდ ფული და არა ვინმეს ჯანმრთელობა. და ამის გამოძახილია ყვავილის საწინააღმდეგო. ეს დღემდე გამოცდილი იარაღია, დღესაც იგივე პათოსი აქვთ ადამიანებს, რომლებიც სასტიკად ეწინააღმდეგებიან. მე არ ვგულისხმობ მათ, ვისაც უბრალოდ კითხვები აქვს ვაქცინებთან დაკავშირებით. მე ვგულისხმობ მათ, ვინც კატეგორიულად ამბობს, რომ ეს საფრთხეა და ეს სიკვდილია. ეს არის საკეთებლად მოგონილი, ეს მიდგომა. ზუსტად. ანუ აი ამის გამოძახილია ეს ფოტოც ყვავილის საწინააღმდეგო ვაქცინის შემქმნელის კარიკატურას დაინახავთ. ახლა ედვარდ ჯენერი, რომელიც სიკვდილის სახითაა წარმოდგენილი. არა, ეს არის ფოტო, სადაც ვაქცინის მონსტრს ბავშვებს უტენიან პირში ექიმები, რომლებიც ეშმაკების და კუდიანების სახით არიან წარმოდგენილნი. ასევე ახლა ჩვენ ნახავთ ფოტოს, სადაც ჩონჩხის სახით არის წარმოდგენილი ყვავილის საწინააღმდეგო ვაქცინის შემქმნელი ედვარდ ჯენერი და კანონი უჭირავს ხელში, აი ეს კანონი ადიდებს ამ კანონს, რომლითაც ბავშვების აცრა გახდა სავალდებულო. ნუ უკვე ვისაუბრეთ ეშმაკების და კუდიანების სახით წარმოდგენილ სამედიცინო სფეროს მუშაკებზე, რომლებიც ვაქცინის მონსტრს კვებავენ ბავშვებით და ასევე მინდა გითხრათ ის, რომ ზოგჯერ მშობლები ცდილობდნენ, რომ გვერდი აევლოთ ამ კანონისთვის, თავი აერიდებინათ ვაქცინაციისთვის, რადგან ესეთი სააგიტაციო მასალები მართლა იწვევდა დიდ შიშს, რა თქმა უნდა, ინფორმაციაც ნაკლები იყო, როგორც ჩანს, ანუ მთავრობაც არასაკმარის ინფორმაციას აწვდიდა მოსახლეობას და ზოგჯერ ბავშვებს უკეთებდნენ კლავზე პატარა ნაჩხლეთს, რომ თითქოს ეს ვაქცინაციის კვალია, ბავშვი უკვე აცრილია და აცრის დამადასტურებელ დოკუმენტებსაც აყალბებდნენ. ამით კი შვილს უქმნიდნენ საფრთხეს. მე შეგახსენებთ, რომ ყვავილმა გასული საუკუნეების განმავლობაში, ანუ ვაქცინის გამოგონებამდე 300 მილიონი ადამიანი იმსხვერპლა. ეს რაც აღირიცხა, მაგრამ მანამდეც იყო ყვავილი ერთ-ერთი ყველაზე უძველესი ინფექციაა და რაც აღირიცხებოდა იმ გარდაცვლილი ხალხის, რაც არ აღირიცხებოდა, მათი რაოდენობა ჩვენ არ ვიცით. დღეს ეს დაავადება მხოლოდ რამდენიმე ქვეყნის ლაბორატორიაში არსებობს, თუ არ ვცდები, ამერიკის შეერთებული შტატების და რუსეთის ლაბორატორიებშია. ვაქცინაციის მოწინააღმდეგეთა ტაქტიკა კი 21 საუკუნეშიც დიდად არ შეცვლილა. კვლავ გამოიყენება შიშის ჩანერგვა, თუმცა აი მონსტრების და გველების ნაცვლად დღეს პლაკატებზე უფრო პატარების შეშინებული გამომეტყველება არის აღბეჭდილი. აი ასეთი ამბავია, მოკლედ ყოველთვის იყო ეს წინააღმდეგობა და ეს ალბათ ბუნებრივიც არის, მაგრამ აქ უნდა გავავლოთ მიჯნა, რა არის შეკითხვაზე პასუხის მიღების სურვილი და რა არის ცალსახა პროტესტი, რაც შესაძლებელია კითხვებზე პასუხის არ მიღების შემთხვევაში გქონდეს, მაგრამ პირდაპირ ესე პროტესტი არ ამგონია, რომ სწორი იყოს.
კი ბატონო, ზოგადად პროგრესს ასე თუ ისე და ვაქცინა პროგრესია რა არის, ხო? ყოველთვის ყავდა მოწინააღმდეგეები, თუნდაც იოჰან გუდენბერგი მახსენდება სულ პირველი მაგალითი, ალბათ პროგრესისა, რომელსაც ცალსახად დაუპირისპირდა მაშინდელი ეკლესია, რომ აი წიგნე ეკლესიას გამოაცალა საფუძველი იმისა, რომ განათლება მიეცა, მოკლედ, ხო? ჯორდანო ბრუნო დაწვეს, რის გამო? კი, მოკლედ ესეთი ამბებიც ხდებოდა და იმედი გვაქვს, რომ უფრო ნაკლებად მოხდება.